თბილისის და ზოგადად საქართველოს ავტოინდუსტრიაზე, ავიაინდუსტრიაზე რომ მესმის, ხანდახან აი ნერვები მეშლება ხოლმე, როგორ შეიძლება ამხელა პოტენციალი დაგვეკარგა. აი არაფერი აგურიც რო არ დარჩა იმ გამოცდილებაზე, ტექნოლოგიებზე, იმ მუშახელზე, სპეციალისტებზე არც ვსაუბრობ. ერთეულებია დარჩენილი, ვინც ისიც უკვე მოხუცები არიან. აი მე მაგაზე მწყდება გული, რომ ჩვენ ეს პოტენციალი გაგვაჩნდა, ყველაფერი გვქონდა, ტექნოლოგიებიც გაგვაჩნდა და იმის ნაცვლად, რომ ეს 35 წელი, მათ შორის 14 წელი, რომელიც გაფლანგა ამ მთავრობამ, რომ ამ მიმართულებით წაგვეყვანა ქვეყანა, ინდუსტრია შეგვექმნა, წარმოება განვითარებულიყო, სოფლის მეურნეობა განვითარებულიყო, ამ ხალხს არ მოუწევდა სხვაგან ამის გაკეთება, არ მოუწევდა სადღაც პოლონეთში ქარხანაში მუშაობა, არ მოუწევდა სადღაც ჩეხეთში, თურქეთში ჩაის კრეფა. ყველაფერი აქ იქნებოდა და უკეთესი ქვეყანა გვექნებოდა. აქცია სოციალური მოთხოვნებით 10 მაისს 18 საათზე პარლამენტთან.